სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის აქტუალური საკითხები ამ თემაზე კონფერენცია სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ორგანიზებით გაიმართა. შეხვედრაზე სამედიცინო მედიაციის სამსახურის ჩამოყალიბებასთან, მის დანიშნულებასა და ფუნქციებთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს. კონფერენციაზე ყურადღება გამოხმულდა 2007-2011 წლებში გამოვლენილ მნიშვნელოვან დარღვევებზე, ნორმატიული აქტების სრულყოფაზე, სოციალური რეაბილიტაციის მნიშვნელობასა და შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის დადგენის ელექტრონული აღრიცხვის სისტემის დანერგვაზე. კონფერენციაზე საუბარი იქნება იმ სიახლეებზე, რომელიცაც სამედიცინო მედიაციის სამსახური საზოგადოებას თავაზობს. საჭიროდ იქნა მიჩნეული, სწორედ დღევანდელი ღონისძიება ჩატარებულიყო, რათა ჩვენს კოლეგებს სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის პროცესში ჩართულ სამედიცინო დაწესებულებათა ხელმძღვანელებსა და მედპერსონალს მიეღო ინფორმაცია გავლილი 5 წლის პერიოდის შედეგებისა და სააგენტოს მიერ დაგეგმილი გარკვეული ღონისძიებების შესახებ. საქართველოს.